განაცვლებს თუ არა ქუთაისის აეროპორტი სტამბოლს და ხომ არ გახდება საქართველოს ეს ქალაქი რუსეთის მოქალაქეებისთვის ევროპაში გასამგზავრებლად ყველაზე იაფი ტრანზიტული მარშრუტი. ეს კითხვა 19 მაისის შემდეგ, რაც რუსეთ საქართველოს შორის ორმხრივი ავიამიმოსვლა განახლდა, უცხოურ მედიაში უკვე აქტიურად განიხილება. სულ მალე ქუთაისის აეროპორტში სოჭიდან ფრენებს რუსული ავიაკომპანია Red Wings-ი დაიწყებს, თუმცა ქუთაისის აეროპორტის ჰაბად გადაქცევის შესაძლებლობაზე განსხვავებული მოსაზრება აქვთ ავიაციის ექსპერტებს. მე პირადად ამგონია, იმიტომ რომ ბევრი ფაქტორი არის. აქ რო იყოს რომ ვიზერი იყოს ავიაკომპანია, რომელიც ქუთაისიდან რუსეთში დაფრინავდეს და ქონდეს მოხდის პროდუქტები, რომელიც თქვათ მე მგზავრებს მისცემდა საშუალებას, რომ ერთიანი ბილეთით იმგზავრონ მოსკოვი, ქუთაისი და ქუთაისი სხვა ქვეყნის მიმართულებით, რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ესეც ფაქტორი, რომ ანუ ბევრმა მგზავრმა გაითვალისწინა აქ დემატება სხვა ფაქტორები, როგორიც არის სავიზო პოტკონები რუსეთის მოქალაქეებისთვის, ევროკავშირის მიმართულებით სამგზავროთ და ასე შემდეგ. მე არ მგონია, რომ აქ იყოს რაღაც სერიოზულ პოტენციალზე ლაპარაკი. რუსეთისთვის ქუთაისის აეროპორტი ერთი ფაქტორის გამო მოექცა ყურადღების ცენტრში. იქ დაბალ ბიუჯეტიანი უნგრული ავიაკომპანია ვიზიარი ევროპის სხვადასხვა მიმართულებით ანხორციელებს ფრენებს. ეს კი რუსეთის მოქალაქეებისთვის კარგი საშუალებაა იაფად და კომფორტულად გადაფრინდნენ იქ, სადაც უფრო ძვირად უწევთ გამგზავრება ან მოსკოვიდან ვერ მიდიან. თუმცა ქუთაისის აეროპორტის გარდა რუსეთის მოქალაქეებს 19 მაისიდან უკვე თბილისის საერთაშორისო აეროპორტით სარგებლობაც შეუძლიათ. Red Wings-ის გარდა მოსკოვიდან საქართველოს დედაქალაქში ჩამოფრენა კი რუსული ავიაკომპანია აზიმუტის და საქართველოს ავიახაზებით არის შესაძლებელი. სწორედ მოსკოვში ფრენების გამო საქართველოს ავიახაზები სანქციების პირდაპირი სამიზნე გახდა. ამის წინაპირობა უკვე შეიქმნა. ქართული ავიაკომპანია უკრაინის კორუფციის პრევენციის ეროვნული სააგენტოს სიაში მოხვდა. სანქციების პორტალზე მითითებულია, რომ ის დასასანქცირებელ კომპანიათა შორისაა. საერთაშორისო სანქციებთან სინქრონიზაციის მიზნით ოფიციალური კიევი შავ სიაში შეყვანილი კომპანიებისა და კონკრეტული პირების დასავლელი პარტნიორებისათვის მიწოდებას გეგმავს. რა თქმა უნდა, ჩვენ გადავცემთ ჩვენს პარტნიორებს ინფორმაციას, რომ სანქციების საკითხში სინქრონიზებულად ვიმუშაოთ. მას შემდეგ, რაც უკრაინა მიიღებს გადაწყვეტილებას კონკრეტული ფიზიკური თუ იურიდიული პირების შესახებ, ჩვენი საერთაშორისო მეგობრები რასაკვირველია განიხილავენ ამ საკითხს და თავად მიიღებენ გადაწყვეტილებას, ვის და რა ტიპის სანქციები დაუწესოს. ჩვენ სწორედ ახლა ვცდილობთ პარტნიორებთან სიების სინქრონიზებას. საქართველოს ავიახაზები არ არის ერთადერთი კომპანია, რომელიც უკრაინამ სიაში შეიყვანა. დასასანქცირებელთა შორის უკვე მოხვდა ქართული ავიაკომპანიის დირექტორი თამაზ გაიაშვილი. სანქციების ოფიციალურ ვებგვერდზე მიზეზიც არის განმარტებული. ავიაკომპანია Georgian Airways-ის დირექტორმა, შპს პილოტის მფლობელმა და სომხური ავიახაზების დამფუძნებელმა არ შეაჩერა ფრენები რუსეთში და რეისები განაახლა. თამაზ გაიაშვილი ბიძინა ივანიშვილის ახლო გარემოცვის წევრია. ასევე მასთან არის დაკავშირებული კომპანია Aero Handling Georgia, რომელიც მომსახურებას უწევს უკრაინის სანქციებს დაქვემდებარებულ რუსულ ავიაკომპანიებს Red Wings და Azimuts. მითითებული რუსული ავიახაზები რეგულარულად ახორციელებენ ფრენას ყირიმის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე. დასასანქცირებელთა სიაში მოხვდა თამაზ გაიაშვილის ძმაც. დავით გაიაშვილი საქართველოს ავიახაზების 80%-ის მფლობელია. უკრაინის სანქციების პორტალზე კიდევ ერთი ქართული კომპანია Aero Handling Georgia-ც იძებნება. აქვე წერია, რომ ის მომსახურებას უწევს უკრაინის მიერ დასანქცირებულ რუსულ ავიაკომპანიებს. ასევე მითითებულია, რომ Aero Handling Georgia და საქართველოს ავიახაზები ერთმანეთთან არიან დაკავშირებული. ყურადღება გამახვილებულია კიდევ ერთ დეტალზე. პორტალზე წერია, რომ Aero Handling Georgia-ს ერთ-ერთი მფლობელი დავით კვარაცხელია პრორუსული ქართველი მოღვაწის, საქართველოს რუსეთის მეგობრობის ცენტრის ხელმძღვანელის, პარტია ნეიტრალური საქართველოს ხელმძღვანელის ვალერი კვარაცხელიას ვაჟია. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ამ კომპანიებზე საერთაშორისო სანქციებიც გავრცელდეს. მათი შეფასებით, ამ ორი ქართული კომპანიის დასანქცირება არის გაფრთხილება ასევე იმ კომპანიებისთვის, ვინც თანამშრომლობს რუსეთთან ან აპირებს თავისი საქმიანობა აგრესორ ქვეყანას დაუკავშიროს. მე ვერ ვიწინასწარმეტყველებ, იქნება თუ არა ევროპული სანქციები, როგორც თქვათ, არის უკრაინული, მაგრამ რომ იმსახურებს, ეს არის 100% და თუ თანმიმდევრულები იქნებიან ჩვენი პარტნიორები, მე მგონი ეს ნაბიჯი უნდა გადადგან.
Ukrainos mkhridan sanktsiebis datsaseba airzenasvis aris pirdapir signali, airzenas aqs araerti pirdapir reisi evropul dedakhalakebshi da tu mati sakmianoba rusetan ase gagzeldeba, ase shekhmatqmilebulad, sheizleba pirdapir vivaraudot rom am frenebs daemukreba zalyan didi kitkhvis nishnebi da zogadad am kompaniis opereireba dasavlur bazarze ikneba zalyan didi kitkhvis nishnis kvesh. Aviatsiis ekspertebis varaudit sakartvelos aviakhazebma im shemtkhovashi tu masze საერთაშორისო სანქციები გავრცელდება, შესაძლოა სამთავრობო ფრენები ვეღარ განხორციელოს, ვინაიდან სწორედ ეს ავიაკომპანია ემსახურება სამთავრობო ბორტს უკვე წლებია. Wow, სამთავრობო ბორტი რო გადაწყვიტოს ჯორჯია ეოვისმა შეასრულოს რეისი, სამთავრობო რეისი თბილისიდან კიევის მიმართულებით, რაც ნუ ტექნიკურად ჯერჯერობით შეუძლებელია, მაგრამ თუ დადგება ამის საჭიროება, უკრაინის მიმართულებით ან უკრაინის საჰაერო სივრცის გავლით ქართული სამთავრობო ბორტი ვეღარ გაივლის მანამდე, სანამ ეს ბორტი არის ჯორჯიან ეოვისის რეგისტრაციის ქვეშ. Ucraina ასევე დაასანქცირა რუსული ავიაკომპანია აზიმუტი. Შავსიაში მოხვდნენ მისი დამფუძნებლებიც. Ეს არის პირველი ავიაკომპანია, რომელმაც პუტინის განკარგულების შემდეგ პირველი რეისი შეასრულა მოსკოვი-თბილისი-მოსკოვის მიმართულებით. აზიმუტი, როგორც ცნობილია, ფრენებს ანხორციელებს სუხოის ტიპის სუპერჯეტას თვითფრინავით. Ამ თვითფრინავს კი უსაფრთხოების თვალსაზრისით დიდი რეპუტაცია არ აქვს. Ბოლო ერთი წლის განმავლობაში გამოვლინდა 150-ზე მეტი ტექნიკური დაშვება, ძირითადად ძრავის პრობლემების გამო. Სოფლიოს ავიაკომპანიების ძირითადი ნაწილი საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის აიატას წევრია, რომელიც თავის მხრივ გასცემს აიოსას, ანუ უსაფრთხოების სერტიფიკატს. Როგორც ირკვევა, აზიმუტს შეჩერებული აქვს აიატას უსაფრთხოების სერტიფიკატი, თუმცა ამ გარემოებებს ხელი არ შეუშლია, რომ საქართველოს სამოქალაქო ავიაციას მისთვის ფრენების უფლება მიეცა.